Regulă sulep să cartelul asociere bicișe tehnabisă măcmedo gegmas. Arasam torobos sector magec biz implementații se angarișite aradgine. Fondi ghea să zugadoi ba să cartelul ex arasam torobo organizația sa netatut as proces monitorings organizația ma exi politic is documentit aradgine sromla bicișe hebat ghist as vedit gatolit nebu niște ovan sadit habs kerdot. Procuraturis reforma sa jaro mohuleta con brevi declarații mecanismi șeknat. Ame bicișe da arasa tenadom probis in ardeg burdola bauștan adrevi corti neba șromis inspecții șekna. Ce მოხსენებლები იყვნენ ევროკავშირის ელჩი საქართველოში და სახელმწიფო მინისტრი ევროპულ და ევროატლანტიკურ სტრუქტურებში. Მოიცავს პოლიტიკურ ნაწილს, ასოცირების ხელშეკრულების შესრულების და ეხება ექვს ძირითად თემას, რასაც ითვალისწინებს პოლიტიკური ნაწილი. ექვსმა არასამთავრობო ორგანიზაცია მოამზადა კვლევები იმასთან დაკავშირებით, თუ რამდენად შესრულდა აქ ამ დრომდე ასოცირების ხელშეკრულება. მთავარი გამოწვევა რაც არის ის, რომ პროკურატურა დისტანცირდეს პოლიტიკური პროცესებისაგან და ეს დისტანცირება მათ შორის აისახოს მთავარი პროკურორის დანიშნის წესში, ამ პრობლემას სრულად ვერ აგვარებს ის შემოთავაზებული მოდელი, რომელიც ამჟამად განიხილება პარლამენტში. ჩვენ გვაქვს მუდმივი კომუნიკაცია არასამთავრობო სექტორთან ამ საკითხებთან დაკავშირებით. დღეს რასაც განვიხილავ და ის რაც განხილულ იქნა რიგაში, შეეხება ასოცირების დღის წესრიგის შესრულების ექვს, ასე ვთქვათ, მათ მიერ შერჩეულ ყველაზე სენსიტიურ კომპონენტს. ამაზე ძალიან ინტენსიურად მუშაობთ, ყველა უწყება, რომელსაც ევალება ლაპის შესრულებასთან დაკავშირებული კონკრეტული რეკომენდაციების თაობაზე, კონკრეტული ნაბიჯების გადა დგმა, ყველაფერი შესრულდება ძალიან დროულად. ჩვენ მივესალმებით იმ ფაქტს, რომ სამოქალაქო სექტორი ჩართულია ასოცირების შეთანხმების იმპლემენტაციის მონიტორინგის პროცესებში. რაც შეეხება ვიზა ლიბერალიზაციის სამოქმედო გეგმას, შემიძლია ჩემი პირადი მოსაზრება გითხრათ. მე ვიმედოვნებ, რომ საქართველო მიიღებს ევროკომისიის დადებით შეფასებას წლის ბოლოს, თუმცა ეს დამოკიდებულია საქართველოზე, რამდენად შეასრულებს დარჩენილ მოთხოვნებს.